მატარებელში ვართ, მიდივართ აეროპორტში. ოპოთ, ოპოთ. Very good. Thank you very much. გუშინ დაგვაუწყდა ბოლო ჭიქის გადაღება, რა თქმა უნდა. აი ახლა შემოფრენეთ როგორ ხართ. რამდენი დავლეთ ჯამში? მე დავლიე 5. შენ ცოტა. მე 4. ჩვენ 6. Fasten your seatbelt, making sure that the buckle is visible to the crew before you close your tray table and make sure your armrests are down. Welcome to Edinburgh. ანუ უკვე ისეთი ლამაზია, რომ აი მე ვერ გადავიღე ვერაფერი. ანუ რა ქვია ამ ადგილებს? მონიშნა. ეს ქვია? ჩვენ უბანში ვართ. აბა. ესე იგი, ესეთი ეზო გვაქვს. აქედან ვიწყებ პირდაპირ ეზოდან, მაგრამ აი ეს გედი მოგვიკეთებს. მეორეს ეს ერთი საძინებელი. ეს მეორე საძინებელი. ეს აბაზანა. აუ, რა კაია მართლა ყველაფერი. ეს არ ვიცით. აქედან შემოვედით. ეს სამზარეულო. და ეს მისაღი. ეს მისაღი. გონცას რა ხელა ტელევიზორი. მოდი ჭამოთ. ვედით ინდურ რესტორანში და ისეთი კაი სუნელების სუნია. We have place for ვისი არჩეულია? მუცა შეყვარებული. ო, ძალიან ლამაზია ნახე. ოპს, sorry. რა თქმა უნდა, დამოწდა გადაღება ძალიან გუშიოდა და გემრიელესი რაღაცებია. მოკლედ, ძალიან ბევრი ვჭამეთ და ძალიან კმაყოფილები ვართ. აბა, როგორ მოგეწონათ? როგორ შენ? აი. ეთუ. ვანცახად მოეწონა. და ეხა შოკოლადები მოგვიტანეთ. გავსინჯე. ეხლა ვიყავით Lidl-ში, ვიყიდეთ მართლა ერთი კვირის საჭმელი, მერე unboxing-ს გავაკეთებთ და გადავიღებთ. და რამდენი დაჯდა? 83 ფუნტი. 83 ფუნტი. გოგოებმა ჩავალაგეთ. ბიჭებს მიავგდე. ანუ მე არ ვარ ნაღი ინფლუენსერი, unboxing-ი დამოვიწყდა. იცი რა შენ ხარ ნაღი შენ თოსი. რას ჭამს? რას? ეს მაცივარში ინახება? ეგ რა არის? ეს არის black pudding. ესე რა, ბევრი რაღაც არის ისე გაჩვენებთ რა. დაწვრილებულია unboxing-ი არ გვინდა. ამჟამად ვიპოვეთ ჰორორ პაბი და ვნახოთ რა იქნება. შენ რა გინახეს? აბა ჩხილა. ო, ჩვენია, ჩვენი არა. პაშტეტი ხო? ხო, პაშტეტია, აბა რა. გუგამ უნდა გასინჯოს ისეთი რამ, რასაც არ ვიტყვი ხმამაღლა. გამოიცანოთ. შვილის გამო უფრო აქ. ნახავ? არა. რით რას ვჭამე ხა? აბა მითხარი. პუდინგი, შოკოლადი. ლოკალური დელიკატესია შავი პუდინგი. და რისგან შედგება? ბრაუნია. რისგან შედგება? ღორის სისხლი და შვრია. ეხლა რას ვაკეთებ მოგიყვებით. ჩემო გამომწერება. ნახეთ რა მღელოდი დიდი მაქვს. აი შენია? Starbucks-ი. ეხლა რა ვშვებით და დილით ცოტა ვჭამეთ სახლში. და ყავას დავრევთ, წავალთ მანქანას ვიქირავებთ და დავიწყებთ road trips. მანქანის საქირავებლად მივედით და როგორ გქონდა რაღაც დიდი არჩევანი იქნებოდა და ასე შემდეგ, მარტო ერთი მანქანა ყავთ Mercedes C-კლასი. და ღირს 320 რაღაცა ფუნტი ერთი დღე. ხო და ეხლა ვეძებთ კიდევ სხვა რამეს რომ იქნებ სხვა რამეს იყოს, იმიტომ რომ ძალიან უაზრო არის 300 რაღაც ფუნტი ერთი დღისთვის თან Mercedes C-კლასი. და ხუთი კაცი ვართ. მოკლედ ბევრი ვიარეთ ონლაინშიც ვნახეთ და ყველაგან სადაც არის ეს პიკაპი, ყველგან არის sold out-ი. აეროპორტის გარდა. აეროპორტის გარდა და აეროპორტი შორს არის. ხო და ეს დანარჩენი რაც იყო რუკაზე და რომ მივედით ყველგან თურმე ყოფილა ყველგან დაბრუნებები და პიკაპი არ იყო. ხო და მოკლედ ერთი შენი გადაგვრჩა 300 რაღაც ფუნტიანი Mercedes C-კლასი. ტადამ! ის მანქანის გაქირავებული დახვრიტა, რის იმედის ჰქონდა. 325 ფუნტიანი. ხო. კაი, ეხა წავედით რაღაც სტეიშენზე, სადაც Google გვეუბნება, რომ არისო ეს მანქანის აყვანებიო და ვნახოთ აბა. მანქანის წაყვანები. წაყვანები, აყვანები. ხო, ძეგლია. მაგარ უცნაურ ადგილას მივდივარ. I'm just going to walk you through the classic damage on our vehicles. მშვიდად იგეთია. აქაც არავო. მოკლედ. შემდეგი 3 დღე ყველგან არის გაყიდული ეს მანქანები. ჩაგვეშალა გეგმა ჩვენი road trip-ი, რომელიც ძალიან კარგი იქნებოდა. და რა ვაპირებთ? ქალაქს დავათვალიერებთ. ქალაქს დავათვალიერებთ. გვაქვს ძალკე საჭმელები. ეს წესით road trip-ისთვის ჰქონდა. გუგას ჩანდა იმ სიმძიმეა. ხო და ეხა უნდა ვჭამოთ რა ყველაფერი რა. აუ ძალიან ტკბილია და ტკბილია? აუ ძალიან ტკბილია ხო? აურევლადაა ძალიან ტკბილი. აუ არა ძალიან გემრიელია. არ ვიცი. მოვედით. მაინც შემოიხედა. ედინბურგის სასახლე მთავარი. მთავარი შესანიშნაობა ედინბურგში ეს არის. მეტი კი არა. უნდა მანდ მივწივო. Esco, prendo. აი ეგრე. აი ჩვენი ედინბურგი. ეს არის აშენებული 1030 წელს. აი მე ვიღებ. This is the pink money back. აა სამლოცველო იყო თუ ეკლესია იყო? არა ეკლესია. აისვენ, ეგრე ნუზი ხარ თორე ეგრევე მიხვდებიან რომ გიღებთ. ეგრე ნუზი ხარ თორე ეგრევე მიხვდებიან რომ გიღებთ. ეგრე რო ჩდები, მიხვდებიან რომ გიღებ. ეხა მეტყობა რამე? ვიტყურებ. ვერ ვიღებ. მოკლედ აქ გადაღება არ შეიძლება და ეხლა ჩუმად ვიღებ. სანამ არ გამოგდებენ. ხო და არ ვიცი. აუ ის უნდა ვიყიდო რა. სათვალე. სტიუარდეს. აი მე გადავყიდო. გუგა, ხელი უნდა მოკიდო. სმენა და რებელა ვარ, ნახეთ რა რებელა. სიტყვის მისწი ხა ხა. იარე თან თუ საერთოდ. Oh. This card here? Yeah, just in the middle there. მე სამი. მე რამდენი რეაქცია? ეს რომ ნახეთ ტივიც. მე და მე ხა ვერჩევდი ცოტა დავაგვიანე ეს და იმედია რომ შეგვეშვებენ. ხუთზე იკეტება. ხუთზე იკეტება? ოკეი, კაი, მიდი აბა. მოგამეში. აუ, მეშინე. არ გვეჩქარება ეს. This way წერია. მე ტუალეტში. აუ, გუგა. აუ, გუგა, ძალიან სწრაფი ხარ და მე უნდა ხო? გუგა. გუგა. მოძრავებს უარგვარი. მე აი გუგა, ხელი მომკიდე, თორემ ვერ გავაკეთე. რატო? აი, ჯერ არ დაწყებო. ვიდეოს ვიღებ. აი ექსპერიენსი იყო, ესეთში არ ყოფილა. კაი, ეხლა მოუყვეთ რომ გამომვალთ მოგიყვებით. მოკლედ ვიყავით აქ. აი აქ. ხო და ის იყო, გადაღება არ შეიძლებოდა არაფრის. ჩუმათაც ვერ გადავიღე. იმიტომ რომ ცოტათი მეშინოდა, მაგრამ არ ყოფილა არაფერს არჩი, მაგრამ თავიდან სანამ გავიგებდით რა ხდებოდა. ის იყო, თურმე ჩვენი ჩართულობაც იყო რა და ვიღაცები გამოდიოდნენ და ირჩევდა ვიღაცას. აი სახიობი გამოდიოდა, გირჩევდა და გაყავდი რა. მე არ ვიცოდით თავიდან რა ხდებოდა და პირველივე მე ამირჩიეს. ანუ ჩვენ ხუთიდან მარტო მე ამირჩიეს და ძალიან მეშინოდა თან. ხო და ის იყო რა ქვია. საშიში არ იყო, მაგრამ გავერთეთ რა. კარგი ფოტოები გადავიღეთ. ეხა აქ ფოტოებს გამოვიტან და ნახავთ რა. გონგაძეებო. გონგაძეებო, როგორ მოგეწონათ? საოცრება იყო. კარგი დასასრული. კი ბატონო, თქვენ რას ფიქრობთ, როგორი იყო? მოგეწონათ. ყველანი კმაყოფილები ვართ. პირველი შესვლა იყო ძალიან საშიში ტუალეტში. ტუალეტში იყო ჩვენი გოგოების შესვლა ყველაზე საშიში. და მერე ჩემი გაყვანა. მაგრამ გაუმჯობესების აი ეს. შემოვედით იტალიურ სამოვიწყე გადაღება. მე დიდად არ მომეწონა. სხვა რამეს ველოდი. გვანთაც მომეწონა. აუ, რა ლამაზია. ჟელატოები, ჟელატოები, ჟელატოები. ეს საიდან არის? პადინგტონი. ხო, მე როგორ არის? ეხლა მოვედით Stand Comedy Club-ში. მაგრამ იხსნება ნახევარ საათში და აქამდე უნდა მოვიფიქროთ რა ვქნათ, აი აქ იქნება. აქ შემოვედით, მაგრამ გადაღება არ შეიძლება. არა, სხვა ტიპი არის. იმდენად მოხიბლულები ვართ, რომ ემოციების გადაღება დამავიწყდა. და ვლაპარაკობდით რა წეღან. გადაღება შეიძლებოდა? არა. ვისი? წერა ბარათზე რო არ. ხო მოგეწონათ? კი, კარგი იყო. ვიწყებთ შოტლანდიაში სირბილს. და ცოტა ცილა. არის ლოხნეს, ლოხნეს, ლოხნეს. ადგილი ჩანს. ლონდონის თავში ბევრი არ დარგის აქ, მაგრამ მაინც ასეთი ისე ხალხი გვხვდება. გუშინ სადაც ვიყავით, მან მოვედით. აქაც მოვედით. აქაც Black Sheep Coffee-ა. და დაბრუნდით ისევ სახლთან. გამოვედით სახლიდან. საათზე დაგვადგა დამლაგებელი და ხა მივდივართ გლასგოვში. გლასგოვი? რა? გლასგოვი. გლასგო. გლასგო. როგორ მოიმახსოვრე? გლასგოში მივდივართ მატარებლით. ორშაბათს დილით გამოვიდა სამსახურში. ყავის დალევაც მოვასწარით მატარებლამდე და მატჩაც. მატჩა გავიყოლეთ, ეს შეგვიყვარდა, ის არის Black Sheep Coffee-ს მატჩა blueberry. მოვედით სტეიშენზე. მე კისერი მაქვს გაშეშებული. აქ. გლასგოში ვართ. აქ მე არა, შენ მოუყევი. გლასგოში მეტი შოტლანდიელი ცხოვრობს უმე, ვიდრე ედინბურგში. აუ, რანაირად მოუყვა. აგრე არ გამოუყევი. მითხარი. გლასგოში მეტი ადამიანი ცხოვრობს, ვიდრე ედინბურგში. მაგრამ ედინბურგი ცოცხლად გამოიყურება, იმიტომ რომ მეტი ტურისტი არის ედინბურგში. მართლა? არა და ჩემთვის ეს უფრო ცოცხლად გამოიყურება ეხლა. ეხლა ვცდილობთ, რომ წავიდეთ ვისკის ტურზე. გუგა გაზეთი აიღო და კითხულობს. მოვედით მგონი ვისკის ტურზე. და აქ გვერდზე ლოხ არის. წეღან თურმე ამერია. და ლოხნესი დგო რა ვთქვი. ლოხნესი ყოფილა ტბა ნესი, ლოხნესი. მე მეგონა ლოხნესი იყო ტბა. თვითონ სიტყვა. თურმე თვითონ სიტყვა არის ლოხ. და მერე რა სახელიც არის. ეს რაღაც ლოხ არის, ოღონდ სახელი არ ვიცით. ვიწყებთ ვისკის ტურს. ეს არის 1877 წელს აშენებული. ვიდეო არაო აქაც, მაგრამ მაინც მოვყავთ ეს. ეს შევისუნთქეთ მოკლედ და ძალიან აგვარტყა. So I'll explain what's happening here. So what we do is we take that 8 to 9 glass in the whiskey. This one again, I think it really brings out that sweeter note to the whiskey. First two whiskies, but if you liked the first one, you might like the second one, you might be interested in that one. And if you want to try any of these other whiskies, I can give you a sample downstairs at the till. So ones, because the whiskey can sort of influence the sort of flavour. Would you want 5 or just? I think 3. No. უკვე დათვრა და გაესხა. Sort of, that's what people think. But again, Twice distilled is Scotch whiskey and triple distilled is Irish whiskey. Yeah. I mean distillation, but it's like a couple of them out of 160. Is there such a thing as like single distilled whiskey? I've not seen it. I've not seen it. მოკლედ ვისკის ტურზე სამი ვისკიდან მე ვერც ერთი ვერ გავწინჯე. ენა დავადე მარტო ცუდად გავხდი და აი ამ ორმა და სანდრომ ბევრი დალია. მე და ნუსამ ვერა. ხო და ესენი უკვე კარგად არიან. მერე მეოთხეც დაამატეს. ვერ გადავიხდი. და კვლავ მოვედით იტალიურ რესტორანში საჭმელად, სანამ გავფრინდებით ლონდონში, აი ჯერ ედინბურგში დავბრუნდებით, მერე ლონდონში გავფრინდებით. ლამაზია. რას ამბობ? დავჭამყველო. ძალიან ჩემო ბიჭო. ძალიან ფენსი რესტორანში მოვედით, თურმე. ისე ხშირია რა. ეს არის ჩვეულებრივ გამხსნელი. აჰა, garlic bread. ინა. ეს არის მე თითქოს რაღაც კალმარი და რაღაცეები. მე ნავადი შემესნობაზე ესე იყურებ სულ. არა, ესე გასაგებია. კიდევ უნდა წაიღო. ხო, ეხლა ესე ხომ ჭირდება, რა ხდება? აი, კი. Ravioli. ასე იქნება. არა. ძალიან ცხელიაო. თემი რა გიქნები? ეს რა ზემო. ამ დეხას ვერაფერი ვერ ჩავწერე, იმიტომ რომ სულ გზაში ვართ. წამოვედით გლასგოდან, ვერ მიმახსოვრებ ამ სახელს. ედინბურგში, მერე ედინბურგიდან წავედით აეროპორტში. თვითმფრინავით გადმოვფრინდით ლონდონში, მერე ლონდონის აეროპორტიდან მატარებლით წამოვედით ქალაქში, მერე მეტროთი, ჩემოზნები ავიღეთ და ეხლა მოვედით იგივე სასტუმროში ლონდონში, რომ ეხლა ახლიდან დავჩეკინდეთ და კიდევ სამი დღე გვაქვს ლონდონში. და დავბრუნდით ლონდონში. ბლოგერი კი არა. პროდიუსერი. პროდიუსერი. აი დინოზავრი. მეგონი ეს ფილმი ყველას გვაქვს ნანახი, სადაც ეხლა მოვედით. აუ. რომაზია. მოკლედ აქაც უფასო არის შესვლა მუზეუმში. ხადგებით რიგში და შევდივართ. ყურება ამ ფილმის ისე. რა თქმა უნდა, უკვე ტრადიციულად ვიყიდეთ ბლუბერი მატჩა. ლამაზი. შედის წამოსაგორებლად. გავწიქით. ეს არის Tower of London. მაგრამ ამის დახვა სამ თრიფზე ვერ ვასწრებთ სამწუხაროდ. ოპა, მოვედით თითქმის. ახლა აი ზემოთ უნდა ავიდე. კაი. აა მოვედით Flatiron-ში, steakhouse-ში. ესენი მოგვცეს, მოკლედ, ეხა გვაქვს უფასო ნაყინი, შეგვიძლია. და ესენი მოგვცეს ნაყინისთვის. ეს ნაყინი რანაირად უნდა ჭამო? ნაყინი როგორ დაჭამო ამი? მარილიანი კარამელი. გამოატარე. აიო, რამდენი ვარ მე? მოვედით მორმონებზე. ეხა ხო შემიძლია გადაღება? კი, სანამ. არა, კაი ადგილია. თუ ისე მე და გუგუნა მივსირნოთ Big Ben თან. ჩავხდით. Workshop. მოკლედ დღეს გავიღვიძეთ 7 საათზე, რას მიგავს ძმა. თან ცივა. 7:30-ზე უკვე გარეთ ვიყავით და მოვედით საქირავებლად. სულ ახალი მანქანა არის. არავინ არ მჯდარა აქო. ხო და ხო დამოწე გუშინ მე თქვა რომ მორმონებზე ვარ აღფრთოვანებული. ძალიან მომწონს. აჰა, დაჯდა, ეხა გუგა ნერვიულობს, იმიტომ რომ ლონდონში უნდა ატაროს. ცარკეები. პირდაპირ ღრიალი. კარგად არის. მე მგონი მარტივი იქნება, იცი? არა იქნება რთული, პროსტა გზები არის ამ თავარი რა. უცებ პროდიუსერი არ გავიჩიტოთ თავში. აქ ვაფშე იგივე გაჩერდა. როგორ არის? კაი. უკანაც ხედავ? კი. კარგია. პირველი მოხდება. მახი ხოჭ თავში. აა ეგ დამოვიწყდა ეგ შენ ქებად. შევისვენეთ ყავაზე და საჭმელზე. ეხა მე დავჯექი გუგას გვერდით. რამდენიც ყოფილა, მაგრამ ეგეთ არ შეუშვა. თუ ეგ არ იყო. აი ეგ იყო იმაში უელსში. ეგეც მაგ გახლჩ. ერთზე. ძალიან ძვირი ყოფილა ეს Stonehenge რა. 30 ფუნტი იღებდა თითო კაცი. მაგრამ ჩვენ სტუდენტებად გავასაღეთ თავიდან 23 ფუნტად. შევიძინეთ და ამოგვიყვანა ის ავტობუსმა. და ეხლა მივიდივართ ფეხით, უახლოვდებით. იღებთ. გუგა, მოგვახსენე სად მივდივართ. ჩვენ ვიყავით Flying Tiger-ში და ვიყიდეთ რაღაცეები. უსაყვარლესი მაღაზია. და ეს მე აღმოვაჩინე მილანში. მოკლედ არ ვიცოდი თუ მე ბევრგან არის. მამი, როგორ გიხდება ჩემი სათვალე? აქ არის აბანოები რომაელების. ესეთი თაღები არის ბევრგან ეს რომაული ისინი. აი, აქაც. ვაუ! აი, ეს არის აბანო. აი, აქაც არის. და ეს კათედრალია რაღაც. მოკლედ, აქაც გავასაღებთ სტუდენტებად თავი, მაგრამ დიდი ფასაკლება არ აქვთ, როგორც ჩანს, სტუდენტებზე ფუნტ ნახევარი. ესეც კათედრალი. ეს ფანჯრები ნალამაზი. ეხლა დაჯდა სანდრო. და მივდივართ ბრისტოლში. საჭმელად ვეგანურ რესტორანში. ესე იგი ვართ ბრისტოლში ჩამოვედით. ბრისტოლში, ვაიმე არაფერი არ ისმის. ჩამოვედით ბრისტოლში და შემოვედით ვეგანურ რესტორანში. ესეთი რაღაც აღმოვაჩინეთ, ჩაი ლატე. ჰა? ნახე რა თქვა. მოწევს გამახსენე. რაღაც საოცარ ადგილას მოვედით. კოტსვოლდის მითხარი რა ქვია, კოტსვოლდის რეგიონში ვართ. კოტსვოლდს. აი რაღაც საოცრება აქ. ტელეფონში არის ჩანს. მოვუყევი რომ პატარ-პატარა სოფლები არის. ხო გესმით, პატარ-პატარა სოფლებია. სადაც მდიდარი მცველების ვილები არის. და ამ ვილებს ესმით. ამ ვილებს ეს არის საუკუნეების განმავლობაში გადმოცემოდათ. ანუ გადმოვედით და ესეთი სილამაზე. სილამაზეა. ეს ნახეთ. იქითკენ არის. გაჭრილი. აქ დაისვენ. ავახტე მხარეს. ძალიან ლამაზია გვაცა. ვაი, ცოტა ვჭანჭყარებთ სანდროს გამო, მაგრამ არა უშავს. ყველაფერი კარგად იქნება, ხალხო, თქვენ არ ინერვიულოთ. მეთქი მე ჩვენი. აეროპორტია. აეროპორტია? ნელა გაია, ნელა მაინც არა. ნელა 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 ნელა. ფინალად ჩაწყობ. ხარ რა აფრინდეს ეხლა რა რომელიმე. თან ბარემ აფრინდე. ძლივს. ახლა ვართ ოქსფორდში. ესეთი ქალაქია. ისევ სეირნობთ ქუჩაში. შემდეგ. ოი. ხო იცი არ უნდა დავუჯერო. ელექტრომანქანა ყავს და მე იჩინა მაინც. სადღაც ვართ გაჩერებული და ვტენით. ფასი იგივე დაწერა? ვიდრე გუშინ ეს არ შეიმჩნიათ ვალაგებთ და საშინელება ხდება. გუშინ პატარა ვიშოპინგეთ და გაჩვენებთ რები ვიყიდე. გუგა მუთხრა, რომ სახელზე Starbucks რომ GUGAU არო რა და ჯორჯია დაგვიწერეს. ეხლა უნდა გავსინჯოთ ის დონატი. რას ვსინჯავთ, რომ ვაჩვენო ჩემს გამომწერებს, გამახსნევინე ერთი. მიდი, ცოტა გავანადგურეთ, მაგრამ მიდი. აბა. აი მე ფაფუკია. ძალიან გემრიელია. აუ მართლა. აუ. ძალიან კაია. ეხლა ეს ძალიან ტკბილი იყო, მაგრამ უგემრიელეს და ეს კიდევ უფრო ტკბილი იქნება, იმიტომ რომ სამაგი შოკოლადია. აბა. ჩვენ თორე შოკოლადი. ხო, და ის გემრიელი. ამაზე არა ღვთოვანდი. ხო, ის უფრო კაი იყო. მაგრამ ეს არა ისეთ ტკბილი. ხო. მსჯობდა. მოკლედ გუგამ რაც ლაგჟერი იმას შემოგვიყვანა მოლში, ჰაროდსში და ასე დავდივართ. მორიდებულები. სარწყველინები. და მე მიტყდება გადაღებაც. ჰა? ძირითადად ყიდულობენ არაბები, იმიტომ რომ ეგენი დგანან სალაროებთან ძირითადად. ვერ გავიგე. ეს ძალიან მომაიზი ადგილი. ეს რაღაც იყიდა გუგამ lobster როლი. მაჩვენე. ეს ყიდა 18 ფუნტი. ჩვენი ჩემოდანი ცოტა გაფუჭდა. ილო აღარ აქვს და იხსნება. გადავხუთეთ და ეს დამაწერე რომ მარტივად ემავა. აეროპორტში ვართ. და მივდივართ თბილისში. ეხლა სხვა საჭმელი დაგვხვდა. ეს რა არის? ჭირავი. ეს უკეთესია, ხო იცი? ჩედარი. რა საყვარლობა. რამდენი რაღაც. აჰა. ჩოკოლატი. და ეს სენდვიჩი ქათმის და ფალაფელის არის უგამ. ქათმისა იყო, მე ფალაფელის ვანთან ფალაფელი. ეს რა არის? ეს შოკოლადი. ჩვენიერი. და ჩვენი ტრიპი შედგა. კარგი იყო.